Არა უშავს, სადაც მე კიდე. აქეთ უნდა გავყავო, ნო. არა, არა, ესე კარგად არის. არა, ხო აქეთ უნდა გავყავო ბოლომდე, ეკრანზე და. რაღაც ტემპი დააგდეს შენ და იმით, რომ რაღაც ეგრე შევაწრო აქეთ. რეალურად ზახდება და უფრო მაგაინა ჩანს. შენ გინდა რა, იცი, დიდი აბაროტები რომ გაწმინდო საბურავო. არა, მოგინდა იქოჩდები, მე ხავი პანიჟერი. ეხა პანიჟერის garaშე იყავი? არა, პანიჟერი თუ მაგარ ეხა აღარ ვთქო. ხო და აბა შენ კიდე არ თავდებო. ისე ჩაგიჯდები მე და იცი რა უნდა ხნახო მე რული რომ წავიარ სულ თამაშ და და მოიქ ვათამაშ ბოლოს და აიქ არა მანამდეც რომ რაღაც ინერცია და არიწმინდები დაჭერვენა გაუკეთო?